გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ გიორგი ხამცაშვილი და თქვენ ვიმყოფებით ჩემ არხზე თევზაობის მეთოდებში. მე ზაქრო და ჩემი შვილი ამოვედით ეხლა ასეთი თემა მაქვს ეხლა რომ ჩემი მეგობრები ჯერჯერობით, კეთილი სურვილებით საიდუმლოდ ტოვებენ მეგობრებო, ჩემი მეგობრები ამ კონკრეტულ ტბას და დროებით მეც საიდუმლო შევინახ. და რა თქმა უნდა, პირობას გაძლევთ რომ ამ ტბას ვახსენებ კიდევაც და გავიხილავ კიდევაც და გეტყვით რა თქმა არის ახლა მომავალში. დროებით მეც თავ შევიკავებ. რა ტბაა და ასე შემდეგ რო ვახსნა რა. მოკლედ მე ზაქრო და ჩემი შვილი ამოვედით რომ გამარჯობ. წავით ევზაოთ, შემოკარგებო, სპირიგით, ცადოთ. არის 2 საათი. რავი, სილიკონებსაც ვცდით, კანკალებსაც ვცდით და ასე შემდეგ რა. მოკლედ ამოვედით, თან ახალი კოჭა მაქვს და ახალი კოჭამდე გავტესტო. ეხლა რა მინდა რომ კიდევ ვთქვა. შევა მეგობარმა ზაქრომ დღეს დაპოსტა ასე YouTube-ზე რომ კოჭა გაუფუჭდა, მანქო გაეხეხა და წნურს უფუჭებდა და დაწერა რომ ჭირდებოდა მეორე მანქო და ეყიდა, მაგრამ მე მქონდა მეორე კოჭა, მეგობრებო, სულ ახალი კოჭა მქონდა, რომელსაც დღეს ეხლა ზაქროს ვაჩუქებ. ასეთი აი და ლამაზი კოჭაა მეგობრებო, აი ზაქრო საჩუქრა ძმაო. უღრმესი მადლობა ბატონო გიორგი. აი ხალხო. ვცდილობდი შეძენას, მივიღე ძალიან მაგარი ადამიანისგან, ძალიან მაგარი საჩუქარი. ეს არის ჩემთვის შეუფასებელი ნივთი რა და ჩემო კარგებო, რო იცოდეთ, არც ერთი ნაკიდი ნივთი არასდროს არ ჯობია კაი ადამიანის ნაჩუქარ ნივთს რა. ეს არის ჩემთვის შეუფასებელი და გიორგის წარმატებები თავის არხთან ერთად ბევრი თევზის დაჭერა და ბევრი კარგი საქმეები გაგიკეთებინოს ჩემოცმო. ყველას წარმატებას გისურვებ. აი ხარიც. ჯიგარი ხარ გიო. მადლობა. მოკლედ გავაგრძელოთ ეხლა ჩვენ თევზაობა, დავიწყებთ ჯიგრიგით, პატარა სილიკონებს, მაინც პასიურია თევზი და შევხედავთ რა. რა თქმა უნდა, სილიკონების ომასაც გავხდი, დავაპატარავებთ სიმძიმეებსაც და შევხედავთ როგორ სიტუაცია ხარ. 3 საათი გქონდა. 3 საათი წავითევზავებ და ნახოთ რა იქნება რა. დავიჭერთ, ვარ დავიჭერთ, ეს ვიდეო მაინც იდება ჩემო მეგობრებო, ჩემ არხზე. და თხოვნა მექნება თუ აქამდე მოხვედით და თქვენი ძვირფასით რო დამითმეთ, რომ გამოწეროთ არხი. ეს არის მხოლოდ ჩემთვის мотиваცია, მეტი არაფერი და რავი, მეგობრებად გამიგეთ, თქვენი არაფერი არ მიდის. რო აი დააჭიროთ, წამიერი დაჭერა სჭირდება მეგობრებო და ამ წამიერ დაჭერით მე ძალიან სიხარულს მანიჭეთ ამით რა და თხოვნა მექნება რომ გამოწეროთ არხი. აბა დროებით და გადაახვიოთ. შევხვდებით უკვე თევზაობის პროცესში. ეხლა გავახორციელოთ პირველი ჩაგდება შემოკარგებო და მე დავიწყებთ ესე დავიწყებთ და მთელ ტბას შემოუვლით და ნახოთ შევამოწმოთ ყველა წერტილს და შრეს და ფსკერს და ასე შემდეგ რა და ნახოთ ვითევზავებ ჯიგრიგით შემოკარგებო კოჭა გამოვწერე არ მიყვარს რომ გამოწერა მაგრამ გამოვწერე მეგობრებო ეხლა შევა დიდი ჩანდეს ამ ჯოხისთვის მაგრამ ბალანსი ძალიან კარგი აქვს და რა თქმა უნდა ძალიან რბილი კოჭა აქვს და ჯოხიც არავინ მძიმა რა ეს გამოვწერე ცოტა ქარიკლაპისთვის მაგრამ რავი კარგად მოერგო ამ ჯოხს რა ძალიან კარგად ესე და ესე ხელთმანებს გავიკეთებ ცოტა ასე თუ ისე ცივასავით ესეთი სათევზაო სანადირო ხელთმანებია ესეთი მეგობრებო აი კომფორტულია ახთ აი ხდება დავიწყოთ ხა ჩვენ თევზაობა ხა წავედით აბიო გადაგდება აუ ფასუა და ქარია და ეს გაუთამაშე ჯობია ხა
კაცებში. დაქროცა, ხო. აიჩო. ისინი დოხია. აბა მაგდოხით სადი, შეიძლება იმ დოხით არის. ამა. და. დაულე მიყვება. გეუნების ხოსილი კონი გაუკეთე. აუ. მაქსი კონი თარმა. ამოელი კე. გამოცემული. ხოსილი კონი მაჟი გაუკეთე. ოკეი. არა ხოსილი კონი არა. იგივე სილიკონია. და მაქსი სილიკონია. ერთი ხიან. როგორ ციტელია. აი, არაკანა სოკა. აი, განა. დიო, ხო. ნემს ყავს მომცე. ახოთ ბატონო ნიკოლოზ რას დავიჭერთ. ძალიან მაგარი კოჭა არის, იო, ძალიან დიდი მადლობა, ხო? იდეალურად მუშაობს. იმედია თევსაც დავიჭერთ. ო, დაწმადა ხალხი. ჯერჯერობით არაფერი შემოკარგებო, ეხლა კიდევ ვაგრძელებთ. თელ ტბა შემოვივლით. ნახოთ, აი ესეთი ჯიგრიგით ცევზაობ, შემოკარგებო პატარა სატყუარით და პატარა ნემსკავით. აი ესეთი სიტუაცია და თუ რაღაცა კიდევ მე შევცრან გაუდიდებ ნემსკავს, თო სატყუარა როცა დიდდება, რა თქმა უნდა, დიდი ნემსკავი ჭირდება. ეხლა პატარა სატყუარა მაქვს და პატარა ნემსკავი, რა თქმა უნდა. ესეთი სხლის ფორმის ტყვია მაქვს, სიმძიმე გამოყენებული ასეთი მონტაჟი ძალიან ადვილია მეგობრებო. ჯერ შევუშვებთ კარაბინში ტყვიას, სიმძიმეს და მე ზემოდან ნემსკავის ცრვა რომ მოგიწიოთ მეგობრებო, ტყვია ყოველთვის მოაქციეთ ქვემოთ რა. ეხლა რაც ვიცი სპილინგზე მოგხსენებთ სპილინგისტი არ ვარ. სპილინგში ვარ მოყვარული მეთევზე, ვსწავლობ და ჩემი მიზანია რომ ყველა სტილს ვფლობდე და რა თქმა უნდა რაც ვისწავლე ახლა გაჩვენეთ რა. სიმძიმე ყოველთვის პირველი შევუშვით და მე შევუშვით ხოლმე ნემსკავი, იმიტომ რომ ნემსკავი ცრვა რომ მოგიწიოთ, რო აღარ იწვალოთ, ჯერ სიმძიმე გამოვაცალოთ და მე ნემსკავი მაგიტო აღარ იწვალოთ, ჯობია რომ ჯერ სიმძიმე შევუშვათ ხოლმე შემოკარგებო, ჯერ სიმძიმე შევუშვით და მე ნემსკავი ზემოდან. ესე ჯობია. ყურა ბაჩვენე, ბაჩოშენ. არის პატარა ყურა, პატარა მე. აბა. ეხლავე. მეგობრებო, ნახევარი ტბა შემოვიარეთ, ჩატყმა არ არის. ერთი პატარა ჩატყმა იყო და ისიც დამყოლება მქონდა და გამიწყდა სადავე. მოკლედ, ეხლა ჩასაყვანი გამიხდა ნიკუშა. ნიკუშას ჩავიყვან სახში და აღარ მოტრიალდით ას, ხო? წავალთ ეხლა ჩვენ დიღმის ტბაზე. იქვე არის, სადაც მე ვცხოვრობ, იქვე ახლოსში მაქვს დიღმის ტბა.
და გავტესტავთ ქარიკლაპიაზეც და ქოჭირაზეც გავტესტავთ ვითევზავებთ 1-2 საათი იქაც გვიქნება დრო და ნახავთ რა იქნება რა ყველაფერს ნახავთ ვიდეოში ამას დავიჭერთ ვარ დავიჭერთ ეს ვიდეო იდება უეჭველი ჩემო მეგობრებო მეგონი მოსინჯო ჩვენი ძალები ახლა სხვა თვაზე ნახოთ იქნება იყოს წარმატებული მარტო თევზაობა არ არის ახლა რომ მარტო თევზს ჭერა გადავიღო თევზის ჭერა გაჩვენოთ და ასე შემდეგ მე გაჩვენებთ აი რომ ვცდილობთ ყველაფერს რომ დავდივართ ვამოწმებთ თავარი ახლა გამოვედით მეგობრები აი გავიცანე უფრო კარგად საკრო თავარია გამოსვლა დროის გატარება კარგ ხალხთან დასვენება ბუნებაში ეგაა მთავარი თორე თევზაობა მხოლოდ თევზჭერას არ ნიშნავს რა თევზჭერამდე ძალიან ბევრი პროცედურაა გასავლელი თვითონ თევზაობას რაც ეხება და თვითონ მეგობრებში და ასე შემდეგ მოკლედ ახლა გავტესტეთ ბევრი გატარება გავუკეთეთ ბევრი ანიმაცია გავუკეთეთ არაფერი არ არის შებრუნებას ვაპირებდით მაგრამ ნიკუშა აღარ ჩერდება უნდა წავიყვანო სახში აუცილებლად და იქვე ჩავართ ახლა დიღმის ტბაზე მე და ზაქრო და შევამოწმოთ დიღმის ტბასაც ნახოთ რა იქნება იქაც თან დავიჭერთ თან ვერ დავიჭერთ თავარია ერთად ყოფნა პატიოსნად თევზაობა და ბუნებაში გასვლა შევა ახლა ეგაა თავს მიმართე არ მიმართეთ არ ვიზგო თავს მართლა ეგრია შევასვა ხა დამიწეროთ რომ აგე ვერ დაიჭრეს თევზი და მაგიტო ვიძახით არა ესია მეგობრებო და მაგიტოაც ვიძახით რა მარტო თევზჭერას არ ნიშნავს ახლა ვითევზაო და ასე შემდეგ ყოველთვის ვერ დაიჭრე ეგრეა არა ისე აიყოლიება ხოლმე ისე აი თუ იცი ცოტა გავოცდება თუ გაქვს აი მაინც რაღაცას ახერხებ რა ხო რა მოკლედ გადავედით მეგობრებო ახლა ნიკუშას ჩავიყვანთ სახში და ჩვენ უკვე დიღმის ტბიდან შემოგიერთდებით არ გადაახვიოთ გამოწერეთ არხი აბა დროებით გამოგვივიდა ესეთი ლამაზი კატუშკა ფლაგმანის ჯოხი ფლაგმანის კატუშკა კიდევ და კიდევ მადლობა გიორგის გაიხარებო ძმაო გაიხარ აბა წავედით მეგობრებო ახლა ჩვენ გადავიფიქრეთ დიღმის ტბაზე აღარ წავედით და წყლის ზღვაზე მოვედით მე და ზაქრო და წყლის ზღვაზე შევამოწმებთ რა ღრმა ადგილებსაც ქვიან ადგილებსაც გადავარდით პლიაჟზე დამარცხასა შევამოწმებთ დრო აღარ დრო მოვიგეთ რა იმიტომ რომ აღარ ძალიან აფეთი კითხვი მიწევდა სიარული და დრო იკარგებოდა ამის გამო ზღვაზე ამოვედით ახლა გავსვიშთ აბა რა სიტუაცია იქნება ნახოთ საათახევარია დრო. ნახოთ აბა საათახევარში რა იქნება. აბა დროებით. დავიწყებთ ამ ღრმა წყლიდან, ქვებიდან, ქვიან ადგილებში დავიწყებთ. ხო ზაქრო ეს დავიწყოთ. იქ ქვების ხარეს გავყვეთ. გავიდეთ ქვებიდან იმისკენ რა ქვია ჩანჩქერისკენ. მერე მოვსიკოთ აქეთ ხარის პლიაჟისკენ გადმოვიდეთ თუ არ იქ შედეგი. კი ბატონო. აქეთ უფრო ღრმა წყალი არის და შეიძლება ნაპირში ქვები. ო სპრინგსაც ხა უწესა მოწო სიარული ხა ესე ძიება ესე არ ხდება. აი ძალიან მაგარი მომატებულია მეგობრებო წყალი რა. მაგარი. აი დავიწყოთ ხო? ისევ ჯიგრიგით ვითევზავებ მეგობრებო. შევხედოთ სიტუაციას. აქ ძალიან ცუდი ჩასასვლელებია. აი აქ ძალიან ცუდია. და გადავართ აი იქით უფრო გვეგულება ჩასასვლელი და ჩავართ. იმედია იქნება ჩატკბები და ვნახავთ. თუ არა და ეს ვიდეო ითედაც იდება რა რომ ყველაფერს ვცდილობთ რომ ვითევზავოთ, დავიჭიროთ. თან ამას ყველაფერს თავი დავანებოთ. ბუნებაში გამოსვლა ჰაერზე რა ჯობია ამას. ო ნახოთ. რა იქნება, როგორ იქნება, შევხედოთ. აქ ჩავართ ახლა ჩვენ მეგობრებო და აქედან დავიწყებ მე, ზაგრო იქ გადავა ახლა. ძალიან ჩვენსასული ძალიან მომატებულია და ვერ ვდგებით რა.
პირველი გადაგდება გავახორციელოთ. დაველოდო ჩავიდეს. და მე პატარა ამორწყებით, როგორც თქვენ გნებავთ, ისე ამოვარწით თქვენი ანიმაციებით, თქვენი ფანტაზიით. ითევდავით მეგობრებო, არ არის ხა დოგმა, რომ მარტო ესეთი რაღაცები გავაკეთოთ და ამოვარტყოთ რა. რა თქმა უნდა ამოვარტყოთ, მაგრამ თქვენ როგორც გნებავთ, ისე სწორად ამოვარტყეთ, რა თქმა უნდა. თავარია სწორი თევზაობა. ხო არის? ესეთი სატყუარა მქონდა. ესეთი პატარა და მას გამოუცვლი, ეხლა სხვას დავაყენებ. ესეთ სატყუარს დავაყენებ მეგობრებო. შორის ესეთი სატყუარები აქ. გავი, მე რაც მითევზავია ამ პერიოდში ამ სატყუარზე დამიჭერია. დღეს მახუთავა. აი ზაქრო უტარებს ხეებთან. რომ შევა ხეებთან იდგესო და კაი ვარიანტიც არის და კაი მიდგომაც არის ზუსტად. შევა ხეებთან იდგეს. ველთევზა დავიჭირე. ბალახი არა ისე სავსე. ჩაწვენილი ბალახი ზამთარში. შევიწროეთ ადგილი. აი ესეთი კოჭა, მეგობრებო, შეიძლება ეხლა ცოტა ოდნავ დიდი ჩანდეს, მაგრამ აი საერთოდ არ არის მძიმე რა. აი ესეთი კოჭა. ცოტა დიდი ჩანდეს, გამიჯოხის რა გამომიწერია, მაგრამ მინდოდა რომ ამ ჯოხზე მეთევზავა დღეს და საერთოდ არ არის მძიმე. ძალიან კომფორტულად ზის და დაბალანსდა რა. ძალიან მაგარია რა. თუ ხო არ დაუტოვო მეთქი ამ ჯოხსავი. მოიფიქრებ. ძალიან კაი. გავაგზავნეთ. ესეთი ადგილები გვაქვს დღეს. ამ ადგილებზე თევზაობთ ხა ჩვენ ჩემო მეგობრებო. აქ უნდა ჩავწერო ძალიან მაგარი ვიდეო ტივტივაზე. აქ კაი ადგილები ვიცი. გაზაფხულის თვეში რა. და ძალიან კაი ვიდეო შემოგთავაზებთ ნაფოტაზე. ხება იქ ჩავიდე. ხე თუ არ შემიცვლის, რაცა გული მიცნობს, რომ კაი ადგილია ეგ. ძალიან კაი ადგილია. ხეები რამე რომე ძალიან კაი ადგილია. ნახეთ რა კაია. ნახევარი წყალშია, ნახევარი მიწაზე. ნახოთ, უნდა შევაგდო რა, სხვა აზრი არ არის. აი ესე უნდა გავისროლო. ჩემი აზრით. იმიტომ რომ კაი ამინდია. ხო? კარგი ამინდია და შეიძლება უფრო იდგეს. ზავთ. როცა კაი ამინდია, აი კაც ეგრე იყო რა, პირველი კაი ამინდია იყო, ზერო ურტყავდა ზაქრო. რა თქმა უნდა, ნაპირში წვილი შემოდის, წვილი თევზი რა. ტაცებელიც შემოყვება რა თქმა უნდა და მოდით ხელი წყალით შევამოწმოთ, შევხედოთ. აბა გადავიდეთ, ვიდივართ პლიაჟზე. და პლიაჟიდან აი ესე გავყვებით ჯერ არის დრო, სად აღამდება გვაქვს ჩვენ დაღამებამდე დრო და სად აღამდება თან საღამოს თევზაობასაც მოვასწრებთ, რა თქმა უნდა საღამო ხდება და აბა ვნახოთ იმედია საღამოთი ცოტა გააქტიურდება თევზი და ერთი-ორი თევზს მაინც დავიჭერთ, რომ გაჩვენოთ. აბა გადავიდეთ ახლა
ჩვენ პლიაჟზე დაბალწყალში დავიწყებთ და გავივლით. მოდავიდი. წინ შეხედე თევს. წივის უყურებ? წივის წინ შეხედე თევს. დახტუნაობს. ოღონდ დატმა იყო. მაგარი მოძრაობაა თევზის წინ, ნახე. ნაპირში, ჩემ წინაც, ზაქრო. ნაპირში. ამას შეხედე, ბიჭო, აუ, გადაიღო. ნახე. ზაქრო, წინ შეხედე, რაღაცა დაძდევს და ხტუნაობენ. აი აქ. არა. ცდილობთ. შამაია შემოსული ბლომად მეგობრებო და ყანყალა გავაკეთე. ხა იქ დავიჭირო, გავერთო, აი. ყანყალა გავაკეთეთ ახლა. დავუყენე. ხე დავიჭირო შამაიაც. შამაია უფრო. ჩაჯიკო ჩვენ ძმა. შემოგევლეთ ხო? შეცდომით თქვენი YouTube-ის ისინიც ნანახიმა. გაიხარე მადლობაც. გაიხარე. ვიზეზი გეკნება ბიჭო. არი ნანინა. მეგობრებო, რა დღეშია შამაია. დუხს პლიაჟი. არჭავს ისე რა. არჭავს, არა იღებს, გამორიცხულია ახლა. შამაია ხო ვიციტო, არა იღებს, გამორიცხულია. ბოდა ვცდილობ, მაიღოს, მაგრამ ამ დროს ერთი გზავნეული ხო უნდა გაიჭიროს. ხო, ამ დროს გამორიცხულია რა, თავსტიქიაშია, გუნდება დადის. სამთარია. ოჰოჰოჰო, ნახე რა სტყიშია ბიჭო. რაღაც ააფრთხობს და იგე? რაღაც ააფრთხობს და მაგიტო, ხო. ღეშია. ნახეთ მეგობრებო. ოჰო ბიჭო, დატკმა იყო მეგობრებო, მაგარი. იმე დატკმა იყო რა. ზაქრო. კაი დატკმა იყო. მოტავად. იმე დატკმა იყო რა. აი მე დავხვდა შენ არის. ჰა? აი მოდი მაგარი დავი. აი ესე გორი, აი ესეთი რა, კანკალი და აწყებინა. კანკალი დააწყებინა. ეთქობა შამაიას მოელანდა რაღაც. მაინც
სეზონი არ არის ცივა, ნელა მოკიდა უეჭველი პირი. ვა, კაი დაარტყა ბიჭო. მოკლედ მეგობრებო, მე და ზაქრომ დავამთავრეთ თევზაობა. ჩატყმები ნახეთ, 1-2 ჩატყმა ნახეთ, ხო? იყო ხო 1-2 ჩატყმა, მაგრამ შედეგი ვერა მაინც. ვერაფერი. დავარია გამოვედით ახლა. გამოვისეირნეთ, ეთი ჩამშავი ხან ვითევდა. სუთა ჰაერ ჩოყოლაპეთ, განვიტვირთეთ. გავერთეთ და მივდივართ ახლა დაწყნარებულები. მოკლედ კარგი იყო რა, რაც იყო, კარგი იყო. ვიარეთ. ის პირველი ტბა შევამოწმეთ. თბილისის ზღვა შევამოწმეთ ქვებთანაც. პლიაჟი შევამოწმეთ. პლიაჟთან ძალიან უამრავი შამაია. ქარავანი დადის, მეგობრებო, რო იცოდეთ ძალიან ბევრი. და დრო და დრო რაღაცა აფრთხობს, ან არის ქორჭი და ან ქარიყლაპია რა. ერთი ჩატყმა იყო, მან გაუტარე და ჩაარტყა ერთი გატარებაზე. დამრიტყა და კარგად ვერ მოედო ნემსკავი ტუჩზე. დანარჩენი, რავი, კარგი იყო ეს ვიდეო. მაგე დაიდო და უყურებთ. დანარჩენი კიდე ბევრ და ბევრ ვიდეოებში შეხვდებით ერთმანეთს შემოკარგებო. მანამდე გამოწერეთ არხი, გადაავლეთ ჩემ ვიდეოებს თვალი, მეგობრებო და ჩემ ვიდეოები თხოვნა მექნება რომ არ გადაახვიოთ, ძალიან თხოვნა მექნება. რომ ყველა სიტყვაში ვიძლევი რჩევებს. და რამე რო არ გამოგრჩეთ, თხოვნა მექნება რომ არ გადაახვიოთ. მოკლედ ახლა დაგემშვიდობებით მე და ზაქრო. აბა, კარგად კარგად იყავით, წარმატებებს უყოლას გისურვებთ. კარგი თევზაობა, ბევრი თევზის დაჭერა. აბა, კარგად და მომდენო შეხვედრამდე ჩემო მეგობრებო. აბა დროებით.